Miami Minoshulis გათავისუფლება ეროვნული გამოცდების სრულფასოვანი ჩატარება ეჭქვეშ დააყენა საზოგადოების ნაწილი მისაღები გამოცდების ჩაშლის საფრთხეზე ალაპარაკდა. მსგავსი ვარაუდის მიზეზი ის ფაქტი გახდა, რომ ეროვნული ცენტრი მიმინოშულთან ერთად 60-მა თანამშრომელმა დატოვა. Რა პრობლემებს უქმნის Miami Minoshulisa და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის თანამშრომელთა წასვლა მოახლოებულ გამოცდებს საზოგადოების და ხელისუფლების მოლოდინები არაერთგვაროვანია. Ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომლები შიშობენ, რომ გამოცდების ჩატარება საფრთხე ემუქრება. Ცენტრში ამ დროისთვის ძველი სპეციალისტებიდან მხოლოდ რამდენიმე მათგანიღაა დარჩენილი. რისკი, რა თქმა უნდა, ამ ახალ ვითარებაში ალბათ არის გაზრდილი. Მე ახლა ვიქნები არაგულწფელი და თვალთმაქცი, რომ თქვათ, ამას ვერ ვხედავდე და ვერ ვაცნობიერებდი. 60 კვალიფიციური კადრის შეცვლას ეროვნული გამოცდების ჩაშლის სერიოზულ საფრთხედაფასებს ცენტრის ყოფილი თანამშრომელი კახა ჯამბურია. Ყველასთვის ცუდი იქნება გამოცდები თუ ჩაიშლება, მაგრამ პირველ რიგში ცუდი იქნება აბიტურიენტებისთვის. Იმათ მა რა დააშავეს, მეცადინეობდნენ, ემზადებოდნენ, ამიტომ ყველა გამსწორებელმა პირველ რიგში უნდა ის ფიქროს ბავშვებზე. Ჩვენ გვინდა რომ კვალიფიციურად გასწორდეს. Ახლა გამსწორებლებს სადღაც ალბათ იშოვიან მოიყვანენ, მაგრამ ჯობია კარგად მომზადებული ადამიანები ასწორებდნენ. Specialiștii mi-ișnei vândrom miminoșulit gata avisul pleba muca șeknă săptămâna școlii să gămoste programe pentru dacă avșirebit. Slevandeli saate stato gămoste bis xarizchi. Experte să apicre bine psrom ertiani eronuli gămoste bi arasul pasonat chaivlis. Îmi ministris irobepsi romel mat gângal bat estate bidat gângal bat prizane badamis tamadasture beli documente me magus. Nat cumaunda profesionale bis xelșitki. Ეჭქვეშ დადგებოდა გამოცდების შედეგების სანდოობა. Ხელისუფლებისთვის მსგავსი მოსაზრება მიუღებელია. Უმრავლესობის წევრები მიიჩნევენ, რომ წელს გამოცდებს კვალიფიციური სპეციალისტები ჩაიბარებენ. Ერთიანი ეროვნული გამოცდები ჩატარდება ისე, როგორც უნდა ჩატარდეს, ჩატარდება კარგად. Ამისთვის ყველაფერს გააკეთებს, როგორც ახალი საკადრო შემადგენლობა ცენტრისა, ასევე განათლების სამინისტრო და ასევე მთლიანად სახელმწიფო. Ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნის დაიწყება. Აბიტურიენტები პირველ გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარებენ.